Mogę sam me bi cipa suma ure blebo e sari atri game poria me or peka da dres qme ten la listu blat temo, rogora xa temo Da sa suere blat vi gavit da da ubrudit squitinizes tan Diak squitinizes tan movedit me gobrebo rom squitinizes ahali kolekcija unakhod zapulis kolekcija Moklet me gobrebo rogorc isit ukve da akhloobit 10 dghia ცოტა მეტი ვიდეო არ დადებულა და Forza Horizon 4-ის ვილსპინების გახსნით გავაგრძელებთ სეზონს. Ო, პირველი ვილსპინი გაიხსნა, მეგობრებო, ჩვენ გვაქვს 400 ვილსპინი და 400-დან დღეს გავხსნით 100 ვილსპინს. და დასაწყისი არაჩვეულებრივი 100-1000. ცოტა ჩქარები ვიქნებით ახლა, რადგან ვიდეო არ იყოს რაღაც 15 და 20 და 30 წუთიანი. ჩქარ-ჩქარა გავხსნით და ჩქარ-ჩქარა ვიხალისებთ მე და თემო. სკუტერიზე გაციებულია. ცოტა ხმაზე თუ ეთყობა. კი, თან ახლა ერთი სამი წამალი დავლია რაღაცეები. კორონა არ არის, კორონა არ არის. არა, არა, არ გეგონოთ. ასე რომ არ გახვიდეთ არხიდან უბრალოდ და ლაიქეთ. დაგდებთ, არ გადაგდებთ. ხო, როგორც ყოველთვის მეგობრებო, თემო, რა სიტყვი, როგორც ყოველთვის მეგობრებო, 500 ლაიკი და შემდეგი ვიდეო მოიხოდება. არა, 501, იმიტომ რომ ავათხარ. აა ბაზა ხუთ დღეს კაი ბაზ თემოს და 250 ეს შველი აჰა ავატყარო და გაგრა სამლის ფულის მოვიდა თემოს დაუჯეროს და 501 ლაიქი ავაგროოთ მაშინ 500 არა 501 აა თემოს საყვარელი მანქანა თემოს ევასებასთან მანქანები ყავს გავყიდოთ ეს ახლა ის გაკეთდება დაწონდება პურის გადასატანი მანქანა იქნება არა კაი კაი რაღაცები ოპა ამითი ხო იცი ნახე ეს ვიდეო ხო შენ ჩემთან კი ის გოლიათის კი არა ის ოქრო რო ვიპოვეთ კი ბატონო ძალიან მაგარი იყო მეც გამოვიყენებ მაგ მანქანას არ ვიცოდი ეგეთი რაღაც თუ იყო ვაფშე და თქვენ თუ იცოდით დაწერეთ ხალხ კომენტარიებს იცოდით რო 100 მილიონი 10 მილიონი თუ შეგეძლო 10 შე ხო შეგეძლია იპოვოთ ან ძალიან საინტერესო არის ყველა გამოცანა кейსებში ხო ძალიან კარგი ისა მე რეალურად კოზირი შევინახე რა ისეთი პონტი იყო რომ მე ხო რაღაც პერიოდი არ ვიღებდი ფორსას და მე რო დავბრუნდა რაღაც მე გამახსენდა მეთქი აჰა ეს კარგი არის კონტენტ და დღაც მაგ თან რამდენი მაგ კიდე 7 მაგ ჩემი გაიყო აბა რა ხდება ცვეტინიძეს თან ჯერჯერობით ცვეტინიძე არ ყოფილა საერთოდ ეუფ ახსენე ახსენე და მოვიდა ეგრე ზაფხულის ისაო და ბრეტელებიანი მაგა გააზრო ეგრე ნორმალა. ცოტახანში აქცი ხანდახან სიცივეები იცის ხოლმე წვიმა რამეს რო. დო, ტანსმელები ამოიღო. მაგ ტანსმელები უნდა იყოს, აი ყიდვით, აი იყიდო რა. რატო უნდა იყოს აი აქ ტანსაც. ფორზა 5-ში ყველაფერი, აი ყველა პრობლემა მოგვარებული იქნება. უშეგენაცვალე, რო გამახარე მაგით რა. ფორზა 5 ველოდებით ხალხო. მე თემო და კიდე სასტავა. აი ველოდები კი არა, ბავშვს და ფორზას ერთად ველოდები. ერთ პერიოდში თან ხო? ხო, იმენა ეგრე ემთხვევა. ახლო ახლოში. 150000 შენიერია და თემო აქ უცებ 10 სტრაფი ჩვენ რო ვიცით ისეთი. Not bad. არ გადამ არაჩვეულებრივი ოქროების რა მანქანა არის. აი თან თემოს უყარს ასეთი მანქანები. ეგ მაგარ ეგ მაკლარენებს და იმებს რას უშვება იცი? ოპა. შენიერია ფასტები კარგად უშაობს. კარგად მუშაობს ვასტები? მე მომწონს როგორ მუშაობს ვასტები. აი ჯერნა და მერე მართლა მერამდენე დავაგდე უკვე. აი სიროკო. სიროკო გაიჩნდა რომელსაც გავყიდით. ჩვენი ერთი ქისამოცი ამასაც გავყიდი ყავს. და ბოლოს სკვიტინიძე მაინც ამოვიდა. ამას შემოიხევ ზედა რა. სიმინე თხლუჩ. გავაგძებთ. ზულიანი მკერდი. ბანჯულები არ დამალო ზაფხულში. მაკაცურია. 175000 ჩვენი ერია. აბა მოლოდინი გვაქვს რამე კარგის. სუბარო, არაჩვეულებრივია, პოსამ ყავს თან ორი მე მგონი. აუ, ფასტი დამეჭირა შემთხვევით. No problem, shit happens. ზეთუჯისაც ეგრე მოსდის ხოლმე რომ ისინი. ზევით კარგი მანქანა იყო ალბათ. აბა ბა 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 ბა. Forza Horizon 3-ის ლეგენდა. არ ყავდა და ყავს უკვე. ლიფერი იმენა. ჰე. ოუ. ვილისი ნახე? იო. ეწერა. გამპრიოლეტი. მე ვილისი, ანუ ვერაზდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ვილისი, ანუ დაიწერებოდა ამერიკულად ვილი. ვილის.
და არა ვილის ოაზე ხარ. ოუ შეგინაცო. ამას რამდენიც არ უნდა ყონდეს, რა თქმა უნდა ვიტოვებთ. აცური კანფეტი. ამას და ის დუტი ტროი, დუტი პიცოც. აუ ჰემიკო და მჩაია რა ვარ. აუ არა, кайფერი კი არის ამ მომწოს. აბა ჰემიკაია. არ არის პრობლემა, თუ გინდა კიდე მოვიდეს ტროიკა, არ მეწყინება. სტოტიში ბრალად. არა, ჩაოლებია. კარგად მივდივართ, ხო იცი? კი. ფულში კარგად მივდივარ და მანქანების კარგი მანქანები დავაგდეთ. შერულეტით დაიწყო. შერულეტით დავამთავროთ. თემო, ფულშენ, აუ ზეთა გამერსესია. ფულის ზაფხულის კოლექცია 1000 კვიტენიძისგან სპეციალურად გეიმფორიასთვის, სპეციალურად ყვითელფერეში. ოიე, მოტკუცული შარვალი. Ну, მოტკუცული. მოტკუცული შორტი უბრალოდ. ე, კორფა დუნდულები რო გამოგიწეს ხოლმე. მე აი, შენ ერთ სლიფერი. იასნა, ვიცოდი რომ თემო ამას იტყოდა. რა სამერჩი ბლად კაი მანქანა, ცე ჯიცი რა მაგრამ. აი, გევასება ეგეთი მანქანები და მაგეთ. 150000 ასე. აი, შენ ესეთები გევასება იმ. YouTube bastard-ი მე. ო. იმენა ჩემი, ოუ, არა, 100000 მიჩემი. ე, უგეოთ ახლა მან. ჩემი Forza Plus ჩვენს იმენა ფიქტები ნიშნა. ნია, კუკებს შევა, ბრატ. ნია და იყო ზევით? ო, არა, ო, ლიმუზინი გეხვეწები და უგდე. საჭირო მანქანა არა და ჩაია. კარგი და. არა ყავს ხო? არა. ო, მე მგონი არ ყავს როგორც. იმენა ტაციაობა მაგ მანქანას. მართლა? აი შეიძლება. ماشي ლიმუზინი გვინდა ძალიან, მაგრამ. სულ ერთხელ ნახე შენთან, რამდენი wheel spinning box გახსნილო? კი, მეც პირველად და მე ლეჩად ერთხელ ნახე. კი, ძალიან შეათი არის, რომ მაგით ხო დაიწყოს რა. დავა. ოუ ში, ოუ ოუ ოუ, სადაცდით. დავა, ახლა ერთი wheel spin შენ სახელზე, ანუ შენი გამოწერების ხარჯზე, სახელზე და ერთი ჩემი გამოწერების. ნუ პირველი შენები არის. ტრადიციები მო რა თქმა უნდა, ტრადიციებს არ ვარღოთ ხალხო, თქვენი გული, თქვენ სახელზეც ხსნით. დავაი ბრატ. ხარ ჩაულებრ, ანუ მე მომწონს. თემო ასე რომ მადლობა შენს გამომწერებს. ეხლა ჩემ გამომწერების გამომწერებო, იცოდეთ, 15-ზეც დააგდეთ, რამე კარგი მაინც დააგდეთ. 15000. 50 შენი გამომწერებისთვის, 50 ჩემი გამომწერებისთვის და რომლის უფრო კარგად დააგდეთ. ო, შეხედავ თემო როგორი კონტენტი მოხოდა, უცებ. აუ ჩემი კაი, სიო მე წავედი YouTube-დან, ეხლა ეს გადამასწრებს მე subscriber-ებში და იქნები. ჯერ დაგეციოთ. აი ჩემი პრობლემა ეგ არის, რომ სხვას უხოდავ ხოლმე კონტენტებს. არ დაგიკარგება ჩემთან ხო იცი? ახო. ჩემი მოგების 5% შენ მოგცემს ხო? აა. აი, ცოტა არ არის, მაგრამ მილიონებზე არის საუბარი. ქართული ეცენსია იმენა ხო დედასიხნოს იმენა ცენტერს გვიხდიან ფიდ ვიდეოში აგერ ძმაო ისა რა ქვია 4 ოუ მაი გად ჰოლი შიტ ძალიან კაი ჰოლი შიტ ძალიან მაგარი მაგან კაი მართლა კაი 2000 ცხენი პროს დამხავს თემოს ვასწრები, ვასწრები, ვასწრები და რა ვქნა, გავყიდო, გადი, რომ გავყიდო, ბიჭო, თავში ფეხი ხო არ გიდეს? ანუ დაიდავდო ხო? დაფიც გარაჟ რა გაყიდო შენ, ვერა ხარ. ორი მყავდეს ერთნაური, ხო? ერთნაური კი? ა მე ერთნაურს წავიღებ აუქციონზე. და მე ეტყვი იქ ვიღაცა მოვა და ეს მე listen to me man. This is Lamborghini. Best price. 2000 horsepower. Best price man. Take it and go. 2 million. Take it and go. აი მე რა ყველაფერი გავიგე უკვე მართლა. ანუ აი ვამღა ფუკენელა ინგლისურს ხარხო რა, ხო ხედავ რა. ოპა, აუ რა ლამბორჯინი. ბიჭო, მარა 60. აა თუ ლამბორჯინი მე კიდე მიხარ და მოკეთელი მანქანა ორი ლამბორჯინი ვიდეოში. და მან. არა, არა, დააგდო. და ჩუჩები. საზანთროს დაპოჭკები. დაპოჭკე. დაპოჭკე. არა, ფულს კარგად იძლევაც, მო. ყველა ვისპისზე მილიონზე მეც იძლევაც, მო. 10000. ისე ზევით მანქანა რო არის, არ მყავს ის რო ყოფილიყო, კარგი იქნებოდა. ჰემი. ეს უცნაური ურტრაკი აქვს რო ნამდვილად არ მყავს. ლიმოზი 5200, ხო იცი რომელი მიაში არის? მულტიში. Cars რო არის, ლურჯი დინოკოს ლიმოზი რო არის.
აა ეს დიდი სპოილერი რო აქვს. აა ეგ არის, ეგ მანქანა არის? აა ჩემპიონი რო ეგ არისო მან ფირმა ერთი და იგივე. აა სხვათა შორის არის მაგ თამ ამ თამაში ეგ მანქანა. კი, ვიცი, ვიცი ხო, იმენა ეგეთი. იმენა ეგეთი. აუ, ქვეით ყოფილიყო რა, რაღაც მაფიოზონი მანქან G2G-ს გაულიდი, ბრატ, ახალი სეზონი მალე დაიწყება, ვკითხავდი. კიდე кай არის. მაფიოზონი მანქანა თუ მოგინდა, ბრატ, იმენა მაგარი. ფილმი ისა თამაში მაფია ხო იცი? ხო. აი იქ რო ჭირთავენ, ნა ეგეც აგიწყობ თუ გინდა, შავ. კი ბატონო, ერთი მაფიოზური მანქანა აბა. ძალიან მაგარი. აა 5000. 20 ვირსპინი დაგჭათ ამ ამასობაში, მილიონზე მეტი ფული გამოიმუშავეთ და რამოდენიმე კარგი მანქანა დავაგდეთ. მათ შორის ლამბორჯინი. 18 მილიონზე უნდა ავიდეთ უეჭველი. კი კაც. აბა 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 აბა. იზი. როგორ დაძაბული უყურებ? სუდია, მაგრამ არაუშოს, არაუშოს, არაუშოს. დღეს ხმაყოფილი ვარ. უეჭველი ყავს. 1 მილიონიანი მანქანა დავაგდეთ უკვე და რომელიც აუქციონზე გაიყიდება ინდური აქცენტით. პრესპა. ტეკე. ინგო. მილიონად წაიყვანე თუ გინდა ძმაო. მე ისიც ვიცი. რა კარგია. სასერ. ჩენერი. ჩენერი. 2016. 18. 18, 18. აუ, ბრატ, იმენა 18 მილიონი მოიხოდა და კიდე 12 დაგჭა. აი, თუ გავაგრძელებ, ევრიჯ მილიონერები გავხდები. 40000. აბა, ბოლო 10-ში ერთი ეპიკობა მაინც უნდა დააგდოს. ეს კაი მანქანაა სადრიფტაოთ. კამფეტია. და დავიტოვებ იყოს 2 ცალი. თემოს გული წდება რომ ყავს. ეინი უკვე. ყველა ყავს. არა, ყველა, ბევრი მანქანა არ მყავს ძალიან ძმაო. So, ბოლო ანუ შენ ყავს მეინსტრიმ მანქანები. არა ყავს ესეთი. აუ, გადი ბრატ, მოაშორე, წაშალე. გათრი, აღარ მინდა ეს ცხენები რა. იმენა, შეიხი ვარ ბრატ, იმენა, წეჭი. აა, გავყიდე 1000-ზე. პრადაც ბრატ, 100-ში, აჰა, და 100-შიც დაიწყო. 100-ში დაიწყო და 250-ზე დამდო. ორთვის აუ რა кайია. ყავს მე მგონი, მაგრამ არყოლია, შენიერი. არყოლია. დედა. აუ, არა, ვერთო. ეტა ხაროში ეტა რეიტუს და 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 ეტა. ფეით. ტო ტოპლი, ტოპლი, ტოპლი. ეტა ეტა. კუპიტი ადინ ელასტიკ. კუპიტი ადინ ელასტიკ, პადარი იშუ ადინ ელასტიკ. იშუ ადინ ზევიდან. ბატონ პისტოლვა იასობა და აი ზა მექანია ჯენი. მაციპციპ, ბლია. მაციპციპ. მოდი, მოდი, მოდი. იმენა, ბლად. ეხა რუსული და ეს ვილსპინები, იმენა პოლე ჩუდესი გამოდის ჩემიგან. გახსოვს? ხო, ხო, როგორ არა. გასპაძი ტექნოლოგიებიანი კაცი როიყო ხო? რამდენი საჩუქრები მიგონათ მაგ დედა ტელეფონის ჩე თელი გადაცე ერთ გადაცემაში, ანუ ერთ გადაცემაში ასაჩუქრებიც მიქონდათ ტიპებს იმენა. თელი სეზონის ფულს იღებთ, ისეთ რაღაცები მიქონდათ. პატარა ბავში მოიყვანეს ერთი ვერს ერთი სერია მაგას მაგასი. და უტო. პატარა პატარა ბავში მოიყვანეს კარეჩე და შტოტი ხოჩი მიგრაცია რა ეუნევიან და ციფროვი ფუტა ბრატ ეუნევა აუტრეს ციფროვი ფუტა ბრატ რა კარგად გაჭა ბიჭო ხო იცი მაგის ხოთაშორის ანუ გადახოვის გარშ მეგობრებო ან თუ არიცით იყო ეგეთი გადაცემა რუსულ ტელეარხზე 100 სიტყვა უნდა გამოესნო ხალხს და საჩუქრები მიქონდათ და იმდენი საჩუქრები მიქონდათ იმდენი და თან სხვათაშორის ბოლოს უკვე ისეთი კარგი რაღაცები მიქონდათ მაგრამ ფასეულ და ძვირფასი მაგის ნახევარსაც კი ვერ გაიტანდნენ იქიდან და რაც მიქონდათ რა მუზეუმი გაიხსნა კონკრეტულად მაგისთვის და დღესაც არსებობს რუსეთში მაგის მუზეუმი რა ეს პოლე ჩუდესი? კი, ძმაო. მაგის მუზეუმი არის, სადაც აი ეს ინვენტარი არის მიტანილი რა. ანუ იმიტომ რომ მან ძალიან ბევრი მაგარი რაღაც მიუტანეს, სადაც ხელოვნების ნიმუშები მიუტანეს და რა ხელნაკეთი რაღაცეები და აი ტიპს მიუტანეს. ხო? მაგას გმეთქი ამ ვიღაცებმა მოიგეს მაგარსაც. არა, არა. ამ ულაშებიან ტიპს მიუტანეს და ხა ის ხო სახში არ წაიღებდა რა რაღაცებს და მუზეუმი გახსნას. გავაგზელოთ ძმაო. პოლე ჩუდესი გვერდზე იყოს და გავაგზელოთ 4 მისმენი დაგჭა. კრუტი ბრატან, კრუტი დავა. კრუტი დავა. ოპენ, ეტა ეტა სლენდერ, ეტა სლენდერ. სლენდერას მანგარა. почему ты это продат делат? давай это есть тут уже такой есть. у слендера нету, у него кардан это падает уже.
Надо ему подарить новую машину. Ну тогда я это Lamborghini подарю, который у меня уже есть. А Lamborghini это да, это Slender Lamborghini. Короче, если хочешь на русском закончим. И да, давай. На давай. Русском ютубе тоже присылай это. Давай, присылай на это русский, это ютуб, это хороший. Мы тут грузины вообще очень хорошие да, люди. Да, да, да. Вот, я, и, вот у нас, была эта грузия революция, и люди вышли на... Так вот, схени логорари. На Ольчуд. Да, это потом мы это выиграли, это хорошо было. И сегодня это выигрывать поле чудес, это Forza Horizon игра. Это китам, окей. Цхэни на то игит, хэна полошати на тот кумер. Имитор полошати вергавихсен, да лошать по цхэни русула дарс. Васоб хака дискетчи, я, возьмем, окей. Ես գիտի հա զարգամի գիեզ ցխեն երկու լոշած դա փոլոշած Կարոչի բոլո իքո սասաուլի ծմա ուրա մի ուխեդա դրեմդե մեուղլե Рато чабаре бавшта психологадо, роца амхела ничигако имиси, ра кое самсахиобосио. Ау, гада. Масхараобис, спадлот. Ме самсахиобод чавфалега да туме масхараобас болис фо. Масхара, клоунизм. Неуголес эсети унда. Ай, асети Lamborghini давагде твой. Ама самоучрим. Моглет мегобребо, а эсети арачоулебри Lamborghini давагде. Киде кай 200000 дар гауқиде. Мқავს ერთი цали да диди семнобит виқолиебди меоресац. Ан миллионат гауқити. Миллионат тугина цайхманет мау рагац эгет темаши да сомхებს мивқидиан виғацасас. Олали. Моглет халхо, арачоулебри видео гамогувида, гансакотребит болоске сакоут каргат вихалисат. Винц вер гайгет, ра вилапарагет русулат, ара ушав суди арафели вилапаракия, убрао чегизрат гайцино ткэц. Хода моглет халхо რომ ჩვენ თანხართ და გვიგებთ. ძიგრები ხართ მეგობრებო, მადლობა ყველას იმისათვის რომ ხარდაჭერას გვიცხადებთ ლაიქებით და დღეს გვინდა 501 ლაიქი. თემოს ხათრით. მე 500 მინდოდა, მაგრამ 1 ლაიქი. ავატყოფობის ხათრით. ხო, ავატყოფობის ხათრით თემოს იდეა. აბა თქვენიც მეგობრებო, დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ და მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. ჩაო, კაკაო. ჩემთანაც რომ იყავით, მადლობა. ანუ მეც ვიყავი აქ და იმ.